პირველ რიგში ალბათ აშკარაა, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა მიზეზით გარდაიცვალა ალექსეი ნავალნი, ჩვენ ვიცით მხოლოდ რუსეთის სასჯელ აღსრულების ფედერალური სამსახურის განცხადება, რომ ის სეირნობისას მან თავის უდათ იგრძნო და შემდგომ არ გაგონება, რაც ძალიან ბუნდოვანი განმარტება. მე არ ველოდები, რომ რაღაც კონკრეტული დეტალები გვეცოდინება, თუმცა აქ არ აქვს მნიშვნელობა ნავალნის გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი, ნამდვილი მიზეზი არის კონკრეტული სამედიცინო მიზეზი თუ ვთქვათ რაღაც გამიზნული დაგეგმილი მკვლელობა. ფაქტია, რომ ის არის პუტინის რეჟიმის მსხვერპლი, იგი არ მოხვდებოდა ამ სასტიკ სიტუაციაში, სასტიკ პირობებში, სადაც იგი იხდიდა თავის არასამართლიან ბრალს, რომ არა პუტინის პირადი ანგარიშწორება და ეს არის ნათელი. ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ბევრი ვიმშელოთ, ნავალნი ძალიან წინააღმდეგობრივი ფიგურაა და ვთქვათ ბევრი მას ეთანხმება, ბევრი არ ეთანხმება, თუმცა ნათელია და აშკარაა, რომ იგი იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც ცდილობდა, რომ პუტინისთვის შექმნა ძალიან დიდი დისკომფორტი და სწორედ ეს გახდა მიზეზი, რის გამოც პუტინმა გადაწყვიტა, რომ ასე სასტიკად მოეხდინა მისი ანგარიშწორება. თავად ნავალნისაც არ ეგონა არანაირად, რომ ეს იქნებოდა რაღაც კვლევადიანი სასჯელი და იგი შეძლებდა შემდგომ თავისუფლებაზე გამოსვლას. მალე მან გამიზნულად გააკეთა ის, რომ იგი დაბრუნდა მოსკოვში მას შემდეგ, რაც მოწამლის მცდელობა იყო და ძლივს გადარჩა. და პუტინის სწორედ ალბათ ესეც იყო მიზეზი, რატომაც ნავალნი გახდა პირდაპირი სამიზნე პუტინის, რადგან მისთვის ძალიან კომფორტული იქნებოდა, თუ ნავალნი დარჩებოდა თუნდაც გერმანიაში ან დასავლეთში. ჩვენ ძალიან ბევრი ოპოზიციონერი ვიცით, თუნდაც ვთქვათ მიხალ ხადარკოვსკი მაგალითად, რომელსაც ძალიან დიდი რესურსები აქვს, ბევრად უფრო დიდი რესურსები ვიდრე ალექსეი ნავალნის, ფინანსურ რესურსებს გულისხმობ. იგი არის კომფორტულად ლონდონში, კი ბატონო, ამ ყოველდღე ხედავთ ჩვენ მის გამოსვლებს ინტერვიუებში, საინფორმაციო კამპანიაში მოკლედ მონაწილეობს, ამას არ აღიქვამს საფრთხეთ და მისთვის იქნებოდა ძალიან კომფორტული, თუ ნავალნის ამ ასეთი გზით მოიშორებდა და იგი იქნებოდა ბერლინში და მოკლედ არ ჩავიდოდა, არ დაბრუნდებოდა სამშობლოში. ქაბოტონო ნათია, უშუალოდ რუსეთში ასეთი მასშტაბური პროტესტი ვერ უნახეთ, თუ არ ჩავთვლით რამდენიმე ასეულ მოქალაქეს, რომლებმაც ყვავილებით შეამკეს რეპრესირებულთა ძეგლები. რამდენად გაქვს თქვენ მოლოდინი, რომ მომავალში ვიხილავთ პროტესტს რუსეთის ქალაქებში? ანუ რამდენად გახდება ნავალნის სიკვდილი რაღაც ასე ვთქვათ ეგრეთწოდებული ტრიგერი, რომ მოქალაქეები ქუჩებში გამოვიდნენ? არ მაქვს მოლოდინი, მიუხედავად მიმართ ნებისმიერ ისეთ ქვეყანაში, რომ მომხდარიყო ესეთი ფაქტი, სადაც გარკვეულ დონეზე ნაწილობრივ მაინც არსებობს სიტყვის თავისუფლება, რა თქმა უნდა ერთ-ერთი წამყვანი ალბათ ერთ-ერთი არა ოპოზიციონერი პოლიტიკოსის მკვლელობა, ესეთი გარდაცვალება ამ გზით, ეს ცოტა ყველანაირი საფუძველი ტრიგერი, რომ ხალხი გამოსულიყო ქუჩაში. თუმცა და ჩვენ ვიცით, რომ ნავალნის ყავს მომხრეები, 160,000 ადამიანი გამოვიდა, როდესაც იგი ბრუნდებოდა მოსკოვში, როდესაც იგი დაბრუნდა მოსკოვში და დააკავეს, და მაშინ ალბათ გახსოვთ კადრები, რამდენი ადამიანი ელოდებოდა აეროპორტში და სწორედ ამიტომ გახდა საჭირო, რომ კრემლის დავალებით შეეცვალათ იმ რეისისთვისაც კი მარშრუტი, რომ ხალხი არ დახვედროდა თავიანთ ლიდერს ნავალნის. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ დღეს რუსეთში არის სრული რეპრესიები, ესეც არის ერთგვარი ნიშანი იმისა, რომ პუტინი მზად არის ყველაფერზე წავიდეს. მას ვთქვათ ამ ეტაპზე ნავალნის ციხიდან ნამდვილად არ უქმნიდა იმ დისკომფორტს, რომ ეფიქრა თუნდაც ვთქვათ არჩევნების კონტექსტში გარკვეულ პრობლემ. ნავალნი უფრო გრძელვადიანი პრობლემა იყო მისთვის, თუმცა მიუხედავად ამისა ეს არის ძალიან კაფიო მესიჯი, რომ არანაირ დათმობებზე ამ შემთხვევაში არ წავა და ეს არის სისუსტის მანიშნებელიც. პუტინი ყველაზე ძლიერი იყო მაშინ, როდესაც მას არ ჭირდებოდა ასეთი სრულების გაკეთება, როდესაც მას ჰქონდა ძალიან დიდი მხარდაჭერა ობიექტურად. რუსები მასში ხედავდნენ ძლიერ ლიდერს, რომელსაც უჭერდა უმრავლესობა, სამწუხაროდ უჭერდა მხარს.
სწორედ მაშინ, როდესაც გახსოვთ ბალოტნეა საქციები 2011-12 წლებში, როდესაც მაშინ ნავალნი პირველად მიუხედავთ იმისა, რომ დიდი ხნის განმავლობაში იგი იყო პოლიტიკაში და მისი ანტიკორუფციული საქმიანობა საკმაოდ საინტერესო იყო და ყურადღებასაც იქცევდა, პირველად მაშინ აღმოცენდა, ასე ვთქვათ, როგორც წამყვან ფიგურად. მას შემდეგ უკვე ჩვენ ვნახეთ ბორის ნემცოვი პირველ რიგში, შემდგომ უკვე წინა წელს მაგალითად ევგენი პრიგოჟინის ეს მისი შემთხვევაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ ამ ესეთი ტიპის ფაქტები ცხადყოფენ იმაზე, რომ პუტინს ერთგვარი მესიჯის გაგზავნა სურს, რომ მიანიშნოს იმაზე, რომ ვინც გაბედავს, არ აქვს მნიშვნელობა ისინი წარმოადგენენ ოპოზიციურ ფლანგს თუ მის ვიწრო წრეს, ვინც გაბედავს, რომ გარკვეული პრობლემები შეუქმნას და დააყენოს კითხვის ნიშნის ქვეშ მისი ერთპიროვნული მართველობა, ისინი დაასრულებენ თავიანთ ცხოვრებას ასეთი ტრაგიკული გზით. ქაბატონო ნათია, თქვენ თავად ახსენეთ არჩევნები, ეს იმიტირებული პროცესი, როგორც მას აფასებენ ხოლმე. შეიძლება ნავალნის სიკვდილს რაიმე გავლენა ჰქონდეს ამ პროცესზე? აი მაგალითად, ქვეყნიდან გასული ოპოზიციონერები, აქტივისტები ამბობენ, რომ მიდით არჩევნებზე ხმა მიეცით, ვისაც გინდათ, ოღონდ არა პუტინს, გააკეთეთ საპროტესტო წარწერა ბიულეტენებზე. აი რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს პროცესზე ნავალნის გარდაცვალებას? კი ბატონო, გუშინაც გაისმოდა უკვე მოწოდებები, რომ ალექსეი ნავალნი ჩაეწერათ ბიულეტენში. თუმცა მე არ მგონია, რომ ამას რეალური რაიმე გავლენა ჰქონდეს. საერთოდ არ ველოდები, რომ არჩევნების კონტექსტში, ვთქვათ, ნავალნის გარდაცვალებას ექნება რაღაცა კუთხით ძვრებს მოახდენს. ვთქვათ, ერთადერთი განსაკუთრებით დასავლეთში იყო ძალიან ბევრი საუბრები ბორის ნაჯესჯინის კანდიდატზე, რომელსაც უარი განუცხადეს რეგისტრაციაზე, მიუხედავად იმისა, რომ მისი გუნდი ამბობს, რომ შეაგროვა, მათ შორის თბილისშიც იყო ეს კამპანია. კი ბატონო, 200,000 ხელმოწერა იყო შეგროვებული. თვითონ ნაჯეჟდინიც არ მგონია, სიმართლე რომ გითხრათ, რომ რაიმე ისეთ საფრთხეს წარმოადგენდეს, თუ ვთქვათ იმ შემთხვევაშიც კი, რომ მისთვის მიეცათ რეგისტრაციის უფლება. ნავალნი იყო საფრთხე გამომდინარე იქიდან, რომ პირველი ის უპირისპირდებოდა პუტინს არა ტრადიციული გზებით. მას ჰქონდა ძალიან კარგი კომუნიკაციის უნარი, მან შეკრება ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი და ის ადამიანები, ვინც არ ემხრობოდა. ერთ-ერთი ოპოზიციონერი რუსი მწერლის ესეთი გამონათქვამი გამახსენდა, მან თქვა, რომ კარგი იქნებოდა, რომ რუსეთს ყავდეს ვასლავ ჰაველი, მაგრამ რუსეთს არ ყავს ჰაველი, იქიდან გამომდინარე ყავს მხოლოდ ნავალნი. და მიუხედავად იმისა, რომ მისი გარკვეული მოსაზრებები შესაძლებელია იყო მიუღებელი, მაინც შეძლო, რომ ეს ორი ურთიერთ დაპირისპირებული ფლანგი შეეკრა და რაღაცნაირად გაერთიანებინა რეჟიმის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ესეც არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ გარკვეული ძვრები მომხდარიყო, თუმცა რეალური რესურსი ალბათ მხოლოდ ამ ადამიანს ჰქონდა და დღეს სამწუხაროდ რუსეთში ამ მხრივ ძალიან ძრთულად არის საქმე, გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტიურად პუტინმა მთელი ოპოზიცია გაანეიტრალა. ოპოზიციის ლიდერები არიან ან დასავლეთში, ან ციხეში, ვთქვათ, ვლადიმერ კარამურზა, რომელიც ერთ-ერთი ასევე ძალიან ისეთი ფიგურაა. იგი სამწუხაროდ ხდის ასევე ძალიან ცუდ პირობებში თავის არასამართლიან სასჯელს. ქაბატონო ნათია, გუშინა, როდესაც აქციები გაიმართა, მათ შორის თბილისშიც, ევროპის ქალაქებში, ვკითხულობდი კრიტიკას, რომ ეს ადამიანები უნდა იკრიბებოდნენ მოსკოვში, სხვა ქალაქებში და არა, ვთქვათ, თბილისში, ამსტერდამში და პარიზში, და რომ ეს რაც მოხდა, მათ შორის წაახალისეს ადამიანებმა, როგორც მათ უწოდებენ, ჩუმა უმრავლესობამ, რომელიც არ გამოხატავს პროტესტს. აი რამდენად ლეგიტიმურია თქვენთვის ეს კრიტიკა? კი, გარკვეულწილად მე ვიზიარებ ამ კრიტიკას. რა თქმა უნდა, შობს, რომ ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა ხმა მოიღონ ეხლა ამ მოცემულობაში, სადაც არ უნდა იყვნენ ისინი. თუმცა ამ კრიტიკას ვიზიარებ, მე არ მგონია, რომ რუსეთში ცვლილებები მოხდება, ვთქვათ, გარედან. რუსეთში ცვლილებები მოხდება აუცილებლად შიგნიდან, თუ ეს მოხდება. და გამომდინარე იქიდან, რომ ამდენი ხნის განმავლობაში პუტინს ჰქონდა სრული შესაძლებლობა, რომ მას
მას მოეხდინა ეს ავტორიტარიზმი ერთ დღეში ხომ არ შეიქმნა. მას ჭირდებოდა, რუსეთი იყო ძალიან დასუსტებული ელცინის დროს და როდესაც პუტინი მოვიდა, შემდგომ უკვე თანდათან მან მოახდინა ამ ძალაუფლების კონსოლიდაცია და ამაში რა თქმა უნდა რუსი ხალხის ხელიც ურევია და მათ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს სამწუხაროდ. თუნდაც ის ფაქტი, რომ 2014 წელს, როდესაც ყირიმის ანექსია მოხდა, პუტინის რეიტინგი იყო უმაღლეს ნიშნულზე, ესეც ცატყობს იმას, რომ ეს არ არის მხოლოდ ის, რომ რა თქმა უნდა ერთი განზომილება მხოლოდ ის დეზინფორმაცია და ის ავტორიტარული რეჟიმის ნიშანთვისებები, მაგრამ მეორე განზომილებაა ის, რომ ხა ვერავინ ვერ ვიტყვით, რომ პუტინის მხარდაჭერა არის მხოლოდ ეს მხოლოდ გამოგონილი ციფრები. პუტინს ჰქონდა რუსი ხალხის მხარდაჭერა და მათი ჩართულობა ამ ყველა პროცესში იყო ნათელი და სამწუხაროდ მისინიც იზიარებენ ამ პასუხისმგებლობას, რასაკვირველია.